გამარჯობა. დღეს ჩვენი სტუმარია ბატონი ზურაბ ბატიაშვილი. ბატონი ზურაბ, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ბატონი ზურაბ, დაიწყო ომის მეორე თვე. რუსებს, როგორც ვიცით, სწრაფი ომი არ გამოუვიდა. რა ვერ გათვალეს რუსებმა? კონკრეტულად რა ვერ გათვალეს? ამ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, რომ ეს იყო 21 საუკუნის ყველაზე დიდი ვერგათვლა, რასაც ინგლისურად miscalculation-ი ქვია. რამდენიმე რაღაც ალბათ ვერგათვალეს. პირველ რიგში ეს არის უკრაინის წინააღმდეგობის ხარისხი. აქ აშკარად ჩავარდა ჩანს, რომ ვერგათვალეს და სამ დღეზე იყო გათვლილი და უკვე მეორე თვე დაიწყო. ერთი ვერგათვალეს საკუთარი სამხედრო შესაძლებლობები და ხედავთ, როგორ უჭირს რუსულ არმიას, და ვერგათვალეს დასავლეთის რეაქცია, რომელზეც იმედი ჰქონდათ, რომ ერთიანობა არ იქნებოდა და ძალიან მალე შეძლებდა რუსეთი რაღაც მინიმალური სანქციებით გამოსვლას ამ სიტუაციიდან. სამი ძირითადი მიმართულება ვერგათვალეს და ეს სერიოზული ჩავარდნა არის ნებისმიერი ქვეყნისთვის და განსაკუთრებით ისეთი ქვეყნისთვის, რომელსაც პრეტენზია აქვს, რომ მსოფლიოში მეორე არის თავისი ძლიერი ფიგიო სამხედრო თვალსაზრისით. აღმოჩნდა, რომ ეს ყველაფერი მითები ყოფილა და რომ კორუფციაში არის ჩაფლული მთელი სახელმწიფო მანქანა. ჩვენ ვნახეთ მაგალითად ის, რომ მთელი ეს 10 მილიარდობით დოლარი, რომელიც თითქოს რუსეთის არმიის მოდერნიზებაზე იყო დახარჯული, დიდი ალბათობით კორუფციაში დაიხარჯა, ასე ვთქვათ, კერძო პირების ჯიბეებში წავიდა, იმიტომ რომ ხედავთ სათანადოდ ვერ მომზადებას, როგორც ლოჯისტიკურად, ისე სამხედრო მომზადების თვალსაზრისით. ხედავთ იგივე მაგალითად ფსბ-ს იმ დანაყოფის ხელმძღვანელი, რომელიც ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებზე იყო პასუხისგებელი, შიდა პატიმრობაში არის, იმიტომ რომ აქაც კორუფცია იყო და მკვდარი სულებზე იყო თანხები გაცემული, რომელიც რეალურად ალბათ ისევ რამდენიმე პირის ჯიბეებში მიდიოდა და რომლითაც მილიარდობით დოლარი აქაც დახარჯული და რომლის, ასე ვთქვათ, შემწავითაც თითქოს ყოველ შემთხვევაში პუტინს ასე წარმოდგენა შეუქმნეს, რომ ყვავილებით უნდა დახვედროდნენ უკრაინელების უმრავლესობა, აბსოლუტური უმრავლესობა. ეს ასე არისო, ეს ასე არ არის. ეს ხშირად ემართება თხოლმე ისეთ მართველებს, რომელიც მიმართული არიან ტოტალიტარიზმისკენ, აქვს მიდრეკილება, მათ აქვს შეზღუდული როგორც ინფორმაციის ალტერნატიულ წყაროებში წოდება და მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ პუტინი ბოლო 2 წლის განმავლობაში ფაქტიურად ზის ბუნკერში და ძალზედ მცირე ადამიანებთან აქვს შეხება, ეს ძალზედ ბუნებრივია, ხშირად ხდება ხოლმე ასე, როდესაც შეზღუდული ინფორმაციის გამო იქნება არასწორი გათვლები და აი ამ მთელ კასკადს ხედავთ არასწორი გათვლებისა, რომელიც რუსეთს დაემართა. როგორ შეიძლება საომარი ტაქტიკა, რას ვნახავთ უახლოეს მომავალში? ტაქტიკა უკვე იცვლება, რა თქმა უნდა, მაგრამ აი მკვეთრი შეცვლა როგორი იქნება, რა ტაქტიკას მიმართავს თქვენი აზრით უახლოეს მომავალში რუსეთი, უკვე რასაც მკვეთრად დავინახავთ? Ну, რუსეთი ნელა გამოდის იმ შოკიდან, რომელიც პირველ დღეებში ჰქონდა და რომელიც ტოტალურ შეტევას გულისხმობდა და სადაც ნახეთ, რომ ძალზედ დიდი არის სხვებლი გასაგები მიზეზების გამო, როდესაც შეტევაზე გადადიხარ, ყოველთვის დიდი არის სხვებლი, მით უმეტეს იმ გეოგრაფიულ გარემოში, რომელიც უცხოა შენთვის და ასევე მთლად განწყობილი გარემო არის, ხო არავის საიდუმლოს არ წარმოადგენს, რომ მთელი უკრაინის მოქალაქეები არიან რუსი ფაშისტების წინააღმდეგ განწყობილი და ყველგან უქმნიან შესაბამის პრობლემას. ცვლილებას ხედავთ უკვე თუნდაც განცხადებებში, რომ თითქოს გაკეთდა განცხადება, რომ თითქოს რუსეთის მიზანი იყო არამთლიანი უკრაინის დაკავება, არამედ ეგრეთ წოდებული
დონეცკის და ლუგანსკის რესპუბლიკის სახალხო რესპუბლიკების ტერიტორიებზე გასვლა, მაგრამ ეს არის უფრო ცდელობა რაღაცნაირად გაამართლონ თავიანთი წარუმატებლობა და თითქოს არაპირებდნენ ქალაქების აღებას და თითქოს ტყუილად გაასწორეს ხარკოვი, მაგალითად მიწასთან ან სხვა ქალაქები. ალბათ დიდი ალბათობით აღმოსავლეთით გააქტიურდება რუსეთი, მას მოუწევს და ხედავთ იგივე ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიებიდან სწორედ აქ გადაიყვანეს ეს დამატებითი ძალები და ალბათ აღმოსავლეთით უფრო შეუტევს, მაგრამ ამავე დროს თუ აღმოსავლეთიდან შეუტევს, ეს ნიშნავს, რომ იქიდან უნდა მოხსნას დამატებითი ძალები ჩრდილოეთიდანაც და სამხრეთიდანაც და ეს გამოიწვევს იმას, რომ მიიღებს კონტრშეტევას უკრაინელებისა ამ მიმართულებებით. საერთო ჯამში ეს გადანაცვლება ბევრს არაფერ შეცვლის, იმიტომ რომ უკრაინელები, როგორც კი დაამთავრებენ კიევთან და სამხრეთიდან რუსების შეტევა, რუსების შეტევას რუსების მიმართულებით, მე აღმოსავლეთითაც მიხედავენ, იმიტომ რომ არავინ არაპირებს უკრაინაში ჩააბაროს ვინმეს დონეცკის და ლუგანსკის ოლქები. ამას პოლიტიკოსებმა ეს ასეთი გეგმაც რომ გაიმბლონ გულში, ხალხი არ დაეთანხმება ამას და უკრაინა სპეციფიკური ქვეყანაა, სხვანაირია, რუსეთივით არა მოწყობილი და იქ ერთი ადამიანი არ წყვეტს ყველაფერს. იქ ხალხის განწყობებია ძალზედ მნიშვნელოვანი და ეს ხალხის განწყობები გასაგებია. მაგრამ ზურა, როგორი შეგეძლება გჩება პუტინი თავად გასაგებია. როგორი შეგეძლება გჩება პუტინი თავად უძღვება ომს თუ მინდობილი აქვს ეს სამხედროებზე? თავად ვერ წარუძღვება გასაგები მიზეზების გამო და დიდი ალბათობით არც თავდაცვის მინისტრი არ უძღვება ამას, იმიტომ რომ ერთი რომ სამხედრო არ არის, არც ერთი და არც მეორე სამხედრო არ არის. შეიძლება ახლა სტრატეგიულ გადაწყვეტილებებში იღებენ მონაწილეობას, მაგრამ ტაქტიკურ დონეზე არ მგონია, რომ ახლა სად რამდენი ტანკი უნდა იყოს განთავსებული, ან სად რამდენი ჯური იყოს რაოდენობით თვალსაჩინო გასროლი, ამაზე არ მგონია. მაგრამ ახლა სტრატეგიული გადაწყვეტილება თუნდაც იგივე ქალაქების დაბომბვების შესახებ, ამას დიმიტრი რუსი გენერალი ვერ მიიღებს, თუ არ არის ზევიდან შესაბამისი დირექტივა. ანუ სტრატეგიას განსაზღვრავს, მაგრამ უშუალოდ ადგილზე ომის წარმოების დეტალები, რა თქმა უნდა, სამხედროებისთვის ჩაბარებული. როგორ ფიქრობთ პუტინი? როგორ ფიქრობთ, პუტინი არის ბირთული არაღის გამომყენებელი რეალურად თუ ეს მისი პოლიტიკური ბლეფია? ცოტა ძნელია იმაზე თქმა საბოლოო ჯამში რა გადაწყვეტილებას მიიღებს, იმიტომ რომ ამაზე ბევრი რამე იქონიებს. საერთო ჯამში ადამიანი, რომელიც 30 მეტრზე არ იკარებს არავის სიახლოვეს, ისე ეშინია სიკვდილის, არ ამგონია, რომ ბირთული არავის გამოყენების სიმამაცე ქონდეს პიროვნულად, იმიტომ რომ ბირთული არავის გამოყენება ნიშნავს მიიღო საპასუხო დარტყმა. საპასუხო დარტყმა პირდაპირ კითხვის ნიშნის შეშამს პირველ რიგში ამ გადაწყვეტილების მიმღების სიცოცხლის არსებობას. ასე რომ ცოტა ძნელადაა წარმოსადგენი, თუმცა საბოლოო ჯამში ისი გადაწყვეტილებას და ბოლოს რა ჯგუაზე იქნება, უფრო ფსიქიატრების გასარჩევი არის, ვიდრე ალბათ პოლიტიკური მიმოხილველები. ბატონო ზურა, არის თუ არა შანსი თქვენ პირადად როგორ შეგეძლება გრჩებათ, რომ პუტინის ბირთვული შეარაღება ზუსტად ისევე გაუმართავი იყოს, როგორც მისი ჯარი არის? ანუ მას ის დარწმუნებულია, რომ მისი ბირთვული იარაღი მუშაობს, ან თუნდაც ნახევარი მისი ბირთვული რაკეტების მოხდება სამიზნეებს?
მოაზრე სამხედროები აკეთებენ ხოლმე სხვადასხვა სახის შეფასებას. ახლა რაც არ უნდა ვთქვათ ჩვენ, მაინც სპეკულაცია იქნება, იმიტომ რომ ჩვენ არ აგვაქვს წვდომა უშუალოდ ვირტუალ შეიარაღებასთან. არავირტული შეიარაღება ვნახეთ რა მდგომარეობაში. ნუ ვირტუალი შეიძლება რომ იგივე მდგომარეობაში იყოს, რაღაც მუშაობდეს, რაღაც მუშაობდეს, მაგრამ რაც მუშაობს თქვათ იმისთვის რომ ნია დედამიწაზე სიცოცხლე დაასრულოს, შეიძლება საკმარისია იყოს. მეორე საკითხი არის ის ჯაჭვანებას, იმიტომ რომ მან ხოლოდ ამ წოწითელ რილაზე დაჭერა არშლის იქ ჯაჭვში ყველა უნდა შეასრულოს ეს ბრძანება. თუ პუტინს აქვს გარანტია რომ ჩავა ბუნკერში და იქ გააგრძელებს ცხოვრებას იმ რიგით რუს სამხედროებს, რომლებსაც ეს ბრძანება უნდა შეასრულონ, რომლებსაც ძალიან კარგად იციან, რომ პირიქით იქიდანაც მიიღებენ შესაბამის დარტყმას და ფაქტიურად მესამე მსოფლიო ომის დაწყებას ნიშნავს, მათ არ ამგონია, რომ იმის დიდი სურვილი ჰქონდეთ, რომ საკუთარი თავი და საკუთარი ოჯახები დახოცონ. და პირველ მნიშვნელობით ხო ინგერში ჩასვლის გარანტიას და მათ მასაც ეს ზანების გაცემა ერთია და მეორე არის რამდენად რეალისტური არის მერე მისი შესრულება. ბატონო ზურა, ყარაბაღში სიტუაცია დაიძაბა. როგორც ვიცით, ომის დაწყებიდან მალევე ალიევი ესტუმრა პუტინს. აი ეს შეხვედრა თქვენი აზრით რამე კავშირშია ყარაბაღში სიტუაციისთან დაძაბვასთან მიმართებაში? ეს შეხვედრა ადრევე იყო დაგეგმილი და უბრალოდ დაემთხვა ომის დაწყების წინადღეებს. აი მოგესწონებათ, ხელშეკრულებაც გაფორმდა, ეს ომის ხელშეკრულება ერთ დღეში არ ხდება ხოლმე, მისი მომზადება ამას წინ ახლდა რამდენიმე თვიანი მოსამზადებელი სამუშაოები. ყარაბაღს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ეს სიტუაცია რაც არის ახლა შექმნილი რუსეთის გარშემო, ეს აისახება მთლიანად რუსეთის გლობალურ ინტერესებზე, იგივე სირიაში ხედავთ ჩვენ პროთურქული ოპოზიციის გააქტიურებას და რაც უფრო დასუსტდება რუსეთი, რაც უფრო წარუმატებელი იქნება იგი უკრაინაში, მით უფრო ყველგან სადაც რუსეთის ინტერესები არის, იქ მოხდება ინტერესების ძინაობა კიდებები და ეს წარმოუდგენელი არის. ყარაბაღსაც ეხება ეს, სირიასაც, მერელი ლიბიას ეხება რუსეთის მიმართ მსგავსი ნაბიჯები, ვისაც კი აქვს ინტერესი და ვისაც კი აქვს რაიმე გასარჩევი რუსეთთან, რა თქმა უნდა, თუ ის ხელმძღვანელობს ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე, ამ ანგარიშების გასწორებას ეცდება. ბატონოზურა, და მოკლედ თქვენი აზრით, მესმის რომ ძნელი საპროგნოზოა, რამდენ ხანში დამთავრდება ომი? ნუ ეს დამოკიდებული არის პუტინის ნებაზი ფალსაზრისით, რომ თმზადაც იგი შეგუოს ფაქტურად დამარცხებას. ეს არის დამარცხება და მისთვის გასაგებია, რომ ძნელია აღიაროს თავისი კარიერის ბოლოს დასრულება საკუთარი მმართველობის რეალიგუება. პუტინი თორე არ ამგონია, რომ ვერ ხედავს გამომდგომარეობას, რომელშიც თავად არის მოქცეული, მაგრამ მას მიაჩნია და ალბათ სწორედაც მიაჩნია, რომ მისი ახლა უკან დახევა ხელისუფლების დაკარგვასაც ნიშნავს და არა მხოლოდ ხელისუფლების, ჩვენ ვიცით რუსეთი რა ტიპის მართლობას არის შეჩეული და ხელისუფლება როგორ იცვლება ხოლმე რუსეთში. ამიტომ იგი ურჩობს, ბოლომდე იურჩებს, მაგრამ სიტუაცია რაც არის უკრაინაში შექმნილი, მას არ მისცემს სხვა არჩევანის გაკეთების საშუალებას, მას ან მოიშორებენ, ან ყველა ვარიანტში რუსეთი დამარცხებულია და პუტინი ეს რეჟიმი დამარცხებულია, უბრალოდ დროის ამბავია. რაც უფრო მეტსისხლს დაურის კიდევ უფრო უარესი იქნება მისთვისაც და ზოგადად რუსეთისთვისაც.
არ ვიცი ამას ალბათაც ნობიერებენ, მაგრამ ფაქტის სახეზეა, რომ ის ბოლომდე შეეცდება. ახლა პატარა დღეს იწყება მაგალითად სტამბულში მოლაპარაკებები. დღეს ყალზე მოლაპარაკებების პარალელურად ისინი შეუდევენ მაქსიმალურად უკრაინულ მხარეს იმისთვის, რათა მოლაპარაკებების მაგიდაზე მაქსიმალურად საკუთარი პოზიციების გამაგრებისთვის შექმნან ფონი. მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ ეს დაწერული იქნება გარდა პლისა რუსეთის მცდელობები, გარდა დიდი მსხვერპლისა არაფერს არ მოიტანს. დიდი მადლობა თქვენი კვალიფიციური აზრისთვის. იმედია კლავაც გვეწვევის სტუმრად. დიდება უკრაინას, კარგად მზადდებოდეთ. დიდება გმირებს.